პარლამენტში ვირჩევთ არასახლი კაცებს და დიასახლისებს, სახლისებს. არამედ ადამიანებს, ვისაც შეუძლიათ ისეთი კანონმდებლობა შექმნა, რომელიც განვითარებისათვის არის წინაპირობად. კარგი განვითარების საფუძვლები მისცემ ქვეყანას და ის საქმიანობა, რაც საზოგადოების დიდ ნაწილს მოუტანს სიკეთეს და არა ერთს, მაგალითად, ჩემ მეზობელს, ქალბატონ მერის ენაცვალოს ჩემი თავი, მაგრამ თუ დადგება საკითხი, რომ მერის უშუალო თუ დუშეთისთვის რაღაცა პროექტისთვის დაფინანსებული ყოლო, ქალბატონ მერის არ ეწყინება, ვიცით, არ დავკარგავ მას, როგორც ქარდამჭერს, საზოგადოებისათვის, ქალაქის საზოგადოებისათვის, რაც მისაღები იქნება, იმისთვის გავიმეტებ იმ დახმარებას. ამიტომ უნდა ჩვენც უნდა ვისწავლოთ სამოქალაქო აზროვნება საზოგადოებრივი სიკეთისათვის. იცოდეთ, რომ ასე უფრო ძლიერები ვიქნებით. ნამდვილად შეუდარებლად ძლიერები ვიქნებით. ბოლოს რა შეგვიძლია ვითხრათ. რა ვიცი, სტერეოტიპები უნდა დავასრულოთ კიდევ, სტერეოტიპული აზროვნებისაგან უნდა დავასრულოთ. მე მაგალითად ამის მტკიცებულებად ჩემი კაბაში მუსულ შემოგთავაზე. ქვეც მინდა მოგიწოდოთ, რვა ოქტომბრის შედეგი უნდა იყოს კიდე მორეგისტრებისაგან განთავისუფლება, რომ დუშეთში ხარობს მხოლოდ მოსული და ასკილი. ერთადერთი დუშერი ვარ, ვინც ამ კანდიდატურებს შორის ვიკითხები, ნამდვილი დუშერი. ზოგი არის, რომ აქ დაბადებულა, მაგრამ იმის შემდეგ აქ არ უცხოვრია. ზოგი არც ვიცით, რატო არის დუშერი, რატო ამბობს. ზოგი არის დია ერთი წუთი, ზოგი არის ახმეტიდან, ზოგი არის თიანეთიდან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ 8 ოქტომბრის არჩევანი იქნება ზუსტად ისეთი, რაც დუშეთს სჭირდება. თიანეთში და ყაზბეგში ვიტყვი, რომ ინსტიტუტების ლაზვა არ შეიძლება, როგორც ეს ერთებმა სამართალ ცოდნემ გააკეთა და რომ ზუსტად ეს გაერთიანება იმისთვის უნდა გამოვიყენოთ, რომ ტურიზმი არის ჩვენი თრიალის სამივე რეგიონის უდიდესი გამოწვევა და ჩვენ შეგვიძლია ეს რესურსების გაერთიანება გაცვლა მოვახდინოთ სამივე მუნიციპალიტეტის სასარგებლოდ. იქ ამას ვიტყვი, იქ იმაზე, რომ დუშერი ვარ, ერთო დაჭერთან ჩუბად ვიყვი. არც წამომცდება ეს. მე ვფიქრობ, რომ მე და ჩემი მხარდამჭერი პარტია, ვინც საფუძვლად იმას ნამდვილად, რომ შემოგვხაზოთ და მხარი დაბეჭდით. ვიკითხებით ნომერი 6. ორივე საარჩევნო ბიულეტენში და მინდა, რომ ეს ყველაფერი ეხლა თქვენ მეზობლებს მოუყვეთ, თქვენი ოჯახის წევრებს მოუყვეთ. გაზეთები გავრცელდება, მე აუცილებლად შემოვალ თქვენთან თვითონ ოჯახში. აუცილებლად შემოვალ კიდევ. ეს იყო წარდგენა, მინდოდა რომ უფრო მრავალრიცხოვანი ყოფილიყო სამწუხაროდაზე არ გამოვიდა, მაგრამ ვის ჩემთან არ მოდის, მე თვითონ მივალ იმას. დია და აუცილებლად იმ საგაზეთო მასალას და სხვა ბეჭდურ მასალასაც წარმოგიდგენთ. თუ რამე შეკითხვა გააქვთ, ან თუ რამის მაძნება შეგვიძლია მოგისმინოთ, ამ კითხეს შემოკითხეთ იმას უკვე. შეიძლება რამე მომდა და მასაც უნდა მაგას ვერ გიშვებით. ჩემი მეგობარი კი ხართ, მაგრამ აბა Thank you.
Ich habe eine konkrete Absage.
მაგრამ გეკვით ეს აი ის ვითარება რა ჩვენ თანაც მოსახლეობის ნახევარი მეტი ცხოვრობს სოფლად და ცხოვრობს სოფლით ეს პროპორცია არის აბსოლუტურად არასწორი ის როდესაც მოჩეს საქართველო ვართ ცივი მიციანი ხდება ის ფართობი, რომელიც თქვა ერთ ოჯახს აქვს, ერთ კომს აქვს საკუთრებაში. უმეტეს შემთხვევაში, დიდ შემთხვევაში, ეს ფართობი საკმარისი არ არის იმისათვის, რომ როგორი გინდა, რამდენი უფლიც გინდა, შეიძლება ჩააქციო, მიიღო იქიდან ის შემოსავალი, რომელიც ჩვენ ოჯახს ეყოფა ერთი წლის განმავლობაში. ამიტომ არის ხოლმე რომ საჭირო უფრო დიდი ფართობი იყოს, მაგრამ ბანიერად მარტივად წარმოვიდგინოთ, ყველას გვაქვს რაღაც პატარ-პატარა ფართობი, უფრო დიდი რომ იყოს, ის იგი ვიღაცას არ უნდა ქონდეს ეს ფართობი. და რა შემთხვევაში შეიძლება რომ არ ქონდეს, თუ კი იქნება ის ალტერნატივა, რომ ვიღაცას, ვიღაცა მიწაზე მუშაობას შეწყვეტს და სხვა საქმეს მოკიდებს ხელს, რომელიც უკეთ იცის, რომელიც მეტად იცის, ვიღაცა ექიმობას დაიწყებს, ვიღაცა ინჟინერობას დაიწყებს. ანუ სხვაგან უნდა იყოს დასახმები, ვიღაცა ქარხანაში იმუშავებს, რომ ამზადებს, ქარხანა უნდა იყოს, რომ იმუშავოს, რომ თანდათანობით ესეც შეიცვალოს. ამას, ამ საქმეს სახელმწიფო ვერ გააკეთებს. ეხლა უბრალოდ წარმოვიდგინოთ მარტივი ენა, რომ თუ კი კონკრეტული მიწიდან შემოსავალი ამ რაღაც ოდენობაზე მეტი ვერ იქნება. ეს არის ჭერი. ყოველთვის არსებობს არა ჩემი ასე მეტი ცვლილება. მაგრამ იმისაც რომ ეს მოსამალი მოიყვანო, ჩვენ გჭირდება ამდენი დანახარჯი. ხომ უნდა მოხნა, უნდა დათესო, უნდა შეწამო. რა ვიცი, ბევრი რამ უნდა გასაკეთებინა, უნდა მორწამო. და შემოსავალს გამოვაკლოთ ხარჯი, რაც რჩება. თუ ის არ ყოფნის ოჯახს იმისაც რომ თავი გაიტანოს. ვაშე მას ბუნებრივად უცდება სწორი. ვაშე ვიღაცა მოეხმაროს იმაზე რომ შეერი არ მოკო. ხო? ამიტომ სხვაგვარი სხვაგვარი მიდგომა საჭირო. და სხვაგვარი მიხმარება, თქვა სახელმწიფო მიეხმაროს. და სახელმწიფო ის ხარჯს ეხმა. არ არის საჭიროს. არ არის ეს გამოსავალი. მართ აღიძამდები, იმიტომ რომ სახელმწიფოს ეს ბიუჯეტი რომ ექნება, საიდან ექნება ეს ბიუჯეტი? გადასახადები, ხო? ანუ ყველა გადამიხარეთ რა და გადასახადი. და ეხლა იმის გამო რომ აი ასეთი ვითარება, სოფლად ასეთი მდგომარეობა ამ გადასახადებიდან მიღებული თანხი უნდა მიხვიდე და სახელმწიფოს ხარჯზე მოუხნა. ანუ ეს ფული უნდა დააკლოს სხვა რაღაცას. ჩვენ ახლა ბიუჯეტი გვაქვს. ფულია საჭირო ამისთვისაც, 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 ამისთვისაც. როგორც ოჯახში ხო? ხა, საჭმელიც გჭირდება, ჩასაცმელიც გჭირდება, გასახურიც გჭირდება. და რო შევხედავთ ჩვენ ბიუჯეტს, ყველაფერს არ ყოფს. და რაც სადაც უფრო მეტად გვიჭირს, იმაზე ხარჯავ თავს. და რა შეიძლება რჩება მიუტოვებელი, ასეა სახელმწიფოშიც. ახლა როცა ამბობენ, როცა მეცი ზოგიერთებისაგან, აი მე ამირჩიეთო და 300 ლარი იქნება მინიმალური პენსია რო ამბობენ. მეუბნებოდ მარტივად მიანგარიში. გავაგრძელოთ 300 ლარი პენსიონერთა რაოდენობაზე, წელიწადში გამოდის 2.5 მილიარდი. როცა ბიუჯეტი არის სადაც 10 მილიარდი. ძალიან მინდა რომ კონდეს. მაგრამ თუ ამას ვიზა, მაშინ უკვე პრობლემა ჩნდება, მაგალითად, იგივე სამედიცინო დაზღვევა რომ არის. და ის რაც შედარებით წარმატებული პროექტია, მაშინ იმასაც შეეხება პრობლემა. და კიდე სხვა, ანუ როცა ცოტა გაქვს, მაგრამ განსაკუთრებით დიდი ჭკუა, მაშინ ჭირდება, რომ ეს ცოტა როგორ მოიხმარო გონი. როგორ გააკეთო საიცახო? ჩვენ ახლა ჩვენს პროგრამაში ვიწერია საპენსიო დაზღვევის სისტემა, როგორ უთავარია. კი, მე ცხადია, ამ საპენსიო დაგროვებითი საპენსიო სისტემა მე არაფერს არ მოიცავს. તો მე მხნისავ რა, მე ვერ დააგროვებ იმდენს, რომ კონდეს მაღალი პენსია. მაგრამ 50 წლის თუ არის ადამიანი, იმას უკვე მოესწრება დაგროვება. მამაკაც 65 წლის ასაკის მიღწევის შემდეგ.
მაგრამ 45 წლისას ცოტაები ვერ მოასწრებს ის დაკლოპებს. მაგრამ სამაგიეროდ 45 წლის და 40 წლის და 20 წლის რომ არის, რომ იმათ უკვე პრობლემა აღარ იქნება. იმისა რომ როდესაც პენსიაზე გავლენ, არ დასჭირდებათ სხვისი ხელის შეკურეთ ყოფნა. რა, მშობლისთვის ადვილია, მოხუც და კაცი და თვითონ აღარ მუშაობს, აღარ აქვს შემოსავალი და რომ შვილის იმედად არის, კი შვილია, მაგრამ მაინც სხვის იმედად არის. თუ ის უმუშაობს, მაგრამ ცალკე პრობლემა აქვს. როც მუშაობს, მაინც ადამიანს ურჩევლია თავისი კონდეს. ماشي, უფრო თავისუფალია საერთოდ. ამიტომ და დავიწყო თავის კიდე. მე არ მომესწრო. მე რა რომ 60 წლის კაც არ მოესწრო. 50 წლის ეს ხო მოესწრება. ამიტომ ხალინდ დღეზე უნდა ვიფიქროთ, ხო? და მარტო შეიძლება საკუთარ შვილებზე. საკუთარ შვილებზე, იმ მომავალს იმათვის უნდა გავაკეთოთ. რამდენი შვილი რომ შობელს არ ცხმარება. აი, დედაჩემ, რასაც ბაზა გვახარდი ეს ხარია. ასე თუ არ მიუდები და არ გამა სხვაგვარად საქმე. და დედამ ერთ წუთია. ალბათ ძალიან ბევრი ადამიანს ვიცი, რაღაც ბავშვი არა, ახლის კაცი. და ამ გაჭირვების დროსაც კი ვიცი ოჯახი გრძნობებს, მაგრამ საკუთარი ხელი. ხედა ღამეს რომ მასწორებ და ოჯახი ფეხზე დგას. ან ორი რამ ერთი რომ იმათ იცოდნენ რა და როგორ ეკეთებინა და მეორე ახლა დღედაღამე მუშაობს და მოიციან რა და როგორ ზოგმა არის ეგა ეს პრობლემაა ზოგმა ზოგს კიდევ ეზარება მაგალითად ასეთი რაღაცა რომ მომისმინე ნუ უბრალოდ აი ხმა ჩამოვიდა ერთ კახეთში ერთ-ერთ ძლიერ კახურ სოფელში ბირჟას რომ მიყვნენ ერთმა თქვა რაცო, ყველაფერს რომ მედი უნდა. მიხოს ვენახი დასეთყო, ვანოს ვენახი დასეთყო, ჩემი ვენახი არ დასეთყო. რატო არ დასეთყო? რატო? მიხობ და ვანო, კომპენსაცია მიიღეს, რომ დაისეთყო. ამას ის იმოდენობის თანხმობი იყო, კიდევ უნდა ემუშავა, უნდა შეეწავა, დაეკრიფა, დაეწურა და ასე შემდეგ. აი, ორი მიდხობა. ეს არის კაც დაბრუნდა. გამახსენდა ხა გუშინი ხო რაღაც გადაცემა დათო სუფაშვილიზე რუსთავიოში. რაღაც ეს დანუკა შეიძლება შოუ. და იქ ახსენა გიგლა პაპა. იქ გიგლა პაპას მეც ვიცი. ცენტონა. ოდეს გიგლა პაპა ეუბნებოდა თავის. შვილი. ჩემ მე თქვენ ამას აღარ მიხედავთ. ოჯახში გეთქობა თქვენ ახ მომუშავეები არ ახართ. ეს გიგლა პაპა, სიკვდილამდე. აი უთენია, მამალი მოიყირებდა, ფეხზე დგებოდა. და გადიოდა ვენახში და ბახში. მას აკან უჭირდა. არ უჭირდა. მას არ შეიძლება რომ არ ემუშავა. აი ეს უნდა ეკეთებინა. სახელმწიფო ბიუროს დაზრუნება, მთავარი ლეგალი. თავის დაუნებ კეცნობიერ ვიცას ვიცას სიყვარული უნდა ვიცას ბოლო უნდა ვიცას ოფლი უნდა ბაცო წალი კი არ უნდა იყოს ოფლი უნდა იყოს აი მაგის მიყავს გაჭერებული ოო და ამიტომ აი ეს ესეც ჭირდება ესეც ჭირდება და სახელმწიფო რა უნდა გააკეთოს სახელმწიფო უნდა ურჩიოს რომ ვიცი რა აქ ჯობს ახლა აი ეს მოიყვანო ეს გამ ჩვენთან როგორია წელს კარგად იყიდება საზამთრო როგორ გამოსახავს ყველა ადგება და იწყებს საზამთროს თესვას ჩავარდა საზამთროს სეზონი ერთხელ თქვა ვერ გაყიდეს ფასი დავარდა დიდი მორჩა
თვითონ როდას გავა. და ეხლა სხვა რაღაც. ეგ ხომ არის ისე უცოდინარობის გამოხდება ეს. ნიადაგი რომ ბევრგან გამოიფიტა, რის გამო გამოიფიტა? ის რასაც, რასაც სკოლაში მასწავლებდნენ, თესლ ბრუნო რასაც ქვია. და ჩანაცვლება ხდება ერთი იმავე ნაკვეთზე, სხვადასხვა რაღაცების, რატომ? იმიტომ რომ როცა ერთ კულტურას თესა, ის იმ კონკრეტულ მინერალებს წოვს იქიდან და ხდება მიწის. არა, ამას ასწავლოს. მე მითხრე, აგრონომიო თითზე ჩამოსათვლელი არის. აგრონომი. ხოლო იგი მუზათავია. ტურიზმი. აი შეიძლება. არა, ტურიზმი, აი შემოკრო, ტურიზმი ასე. ტურიზმის აღშემოსავალი შემთხვევაში თუკი ტურისტების მომსახურება ხდება ადგილობრივი რესურსი. ტურიზმი კეთახვევი. ხელოვნურად ამ. აი ეგაც. არა, ზოგადად კითხეს და უპასუხე. და ხალბატონო ხო თქვენას მიკროფონს ამას. აი, კიდევ ერთი ბაზიკური რაღაცა საკურთხეველი. მე არასოდეს არ ვიცი რომ მომეცეს რაღაცა. რომ მომანდელი ვიდეოთა ესე სეპარატ კენჩი თუ ბაზიშია გამომდა. ხოლოს ეს გამომდა და არა. ესაა ყველაზე და ვიდება საუკეთესოს, მაგრამ მე არ ისწორებად. ხო, ზუსტად ეკეთებს რამეთებია თამა, მაგრამ ბოლოსში არის ხალხი ძირადად. მაგრამ მე ისევაც ამოსო, ასეთი პარტიის არა, ეგაც ძალიან მოსწონს. რომელ პარტიას უნდა, რომელ პარტიას უნდა რესპუბლიკელები თან ვიდეს კიდე, ის მაინც მას გააკეთებს. რაც სწორადია. თუნდაც და არის არაკარნახი მინებს იუ არასწორად მარტო ვერ გა არ შეასრულეს მარტო ვერ გა მარტო შეიძლება მარტო ვერ გაკეთოს აი ამიტომ არის საჭირო თანამოაზრეებთან ერთად იმასაც იყოს თანამოაზრეებსაც იყოს იმიტომ ის არის ვართალი სამართლიანი უშიშარი ერთმანეთია უშიშარი მაგრამ წარიშიდნენ არის მე აი დღეს მე მოვიდი იმიტომ რომ თუკი შენ ამიჩევე მე მარტო ვერ გიჭე და გამიხარდა იქნებ კიდე რამე გვეშვება ანუ საერთოდ უკან არის წასული ჩვენი საქართველოს დაეშველება. აბა ერთი გადაწერე თქვენ ლაპარაკობთ აი აქაურ რაღაცებზე, მაგრამ ჩვენ როგორია იმაგრებული სამხრეთ საქართველოში გამოსულზე იმაგრებული. ქართულად კაციშვილი არ ლაპარაკობდა, რუსულადაც არ ამარავდა. საერთოდ. ახალქალაქის კიდე იკითხავს. ახალქალაქში იკითხავს, არანაირ ყოველს, ანუ დასახლება. ანუ მიხედო რა ხდება, რა ხდება? საქართველოს კარგავდა ყველა თბილისში მოდის. აბა გაიგეთ, ყველა მოვაკი თამამ, ყველაფერი უბრალოდ ძალიან გულწია და რადგან თქვენ წარმოადგენი ხალხით პარტიის, იქნებ თქვენს მიიღოთ ხელდაბოში და დააკავოთ ეს ეს. ვინც ყოველ ქუჩაზე გამყიდველებს დანა ჩხუბობენ ეთამაში არის ყოველი დააბრუნეთ ეს ხალხობაში. ვინ შემოიღო ის კანონი, რომ თავისუფლად იყოს თბილისში და ეს ისაა ცილა და დაიწყო. კი ბატონო. ესე იგი, ძალი დავაბრუნოთ. მე არ მეგეთ ეს არ არის თორკანო, არ არის. ანუ რა რაღაც არის თორკანო, მე ვიცი რომ ის არ უნდა დავდეს იქო. თქვენი საქართველოს დაიცალა და თბილისში არის. ბატონო, პირობები უნდა შექმნა იმისა, რომ იქ გაქცევა აღარ მოუნდეს. შექმნენ. ბატონო, თორე ძალი არ შეიძლება. მაგას რომ მომდე, უნდა შეიძლება. აი ამიტომ პირველ რიგში სოფელს პროგრამა უნდა მიაქციო იმ სოფელში ვინ ცხოვრობს იმან მათ უნდა შეზონდეს ახლა მე შეუძლებელი მე თუ შეიძლება მათ მომივიდა თქვენ მე როგორც გინდათ ისე გადასახლდეთ ჯერ კიდევ რევოლუცია ის 90 წლამდე არა სოფელში სახლები შენდებოდა იმ დასავლური რევოლუციამდე სოციალიზმის სახლები შენდებოდა ოსაკურიან საქმე ხალხი ცხოვრობდა რაღაცა ეხლა შეიძლება საუკეთესო სახლები, მაგრამ საზღვარგარეთა შეუდანდიპული მთელი ახალგაზრდობა მიდის. აი ეხლა გაიცნობა გზები და ძალიან უხარია და მომთავრდა თავისუფალი მოძრაობა და ნაკეთილად არჩევა საქართველოს.
თათრები და კუდები და ოსები და რა რა ზუნადი მიმიდი აი ეს რა. ამასთან ერთად ვთქვა რომ მაგო იქამდენი ხედაიჭრა, იქამდენი ხედაგეს, იქამდენი იმას რა ეხმარა საქართველოს მიხედე. ის თათრები შეთარი რა თქმა უნდა, ალბათ ის თათრები რა თქმა უნდა. უცხო ქრომ ქართველი ძები გაიცნობა ქართველი მიწამდე თათრები დარჩებია. რა ის თათრები რა თქმა უნდა. ისე გაკეთე. რატო? აა, ესე იგი, პრობლემა სადაა? ჩვენ არა ვართ შრომელები და ესე იგი შრომელები არა. აი, ჩვენი ერთი თანამშრომელი, ჩემი თანამშრომელი, მეტობისტი იყოს კაცი. სოფელში არის და მუშაობს, ყორბალი მოყავს იმადა. მაგრამ ვერ აკიდის იმას, იმიტომ რომ რეალად შეგვიძლია საზოგადოება. ამას უფრო ძვირი უძლებს. საქართველოს, ინა საქართველოს გადიოდა ყორბალი. ძველი კონფლიქტი. ყორბალი კიდე და საქართველოს. რუსეთის კიდე და რუსეთის შემოსაგდებს უნდა დაახლოს საკითხს რომ საწვავ მოგვეჭიტო რომ მიწა დავამუშაოთ ვინ უნდა მის ვისაც ფული აქვს საკუთრივ უმრავლეს ვინა ვინ ხოდა ვიხარ პენსია არ არის ის არაფას წეს სახელმწიფო პენსია არ არის წეს პენსია წვადაცეს და ის და არ უკურდა ლოს ეს შეჭამოს და ჭამოს და იას არ ყოფნის არ ყოფნის ალბათ ასო აი ნუ რა ეს არ არის ეს როგორ შეიძლება ეს ასე იყოს მართალიც სამსახური რომ უჩნდებათ არ მუშაობენ რომ ის დახმარება არ დაგავალავენ ან მალავენ შემოსავალი ახლა გასა რატოს დაიყოს სოციალური დახმარება აი არ მის რომელიც ინგლისში გადიოდა აკ არის უნდა ინგლისში გადიოდა ქარხანა იყო გააკეთონ ერთი ქარხანა გადარაგდა ვინ უნდა გააკეთოს სახელმწიფო? მაგრამ სახელმწიფო? ბიზნესმა უნდა გააკეთოს. არა, ბიზნესმა უნდა გააკეთოს ეს ხალბატონო, არა სახელმწიფო. იმიტომ რომ როგორც კი სახელმწიფო დაიწყებს ამის გაკეთებას. ხალბატონო, მაშინვე ჩნდება კორუფცია. არ შეიძლება ეს უნდა აკეთოს, კერძო ბიზნესმა უნდა აკეთოს. იგივე ის ეხლა მაგალითად. ხალბატონო, უარა გაკეთება. წლების განმავლობაში მას უნდა ერთი. საქართველოში გვაქვს საუკეთესო ხარისხის თავი. მაგრამ ვერ იყიდება ეს და არ იყიდება, არ გადის, არ არის შემოსავალი. როგორც იქნა გაკეთდა საქართველოს ის რომ შეიქმნა ლაბორატორია, რომელიც აკეთებს იმ სტანდარტის ანალიზს, რომლის საფუძველზედაც შესაძლებელი ხდება გარეთ გატანა ამ თავის. და უკვე დაიწყო. აი წელს უკვე დაიწყო თაფლის ეს. და მე ვიცი კონკრეტული ადამიანები, ვისაც ასკები, აქვს ეს თაფლი, ამუშავებს სერტიფიკატები, აღებულია, უკვე ხელშეკრულებებია, დადებული, რომ ეს თაფლი გადის ამ ადამიანს. ამათ აქ ეხება უკვე ძალიან ძალიან შეფასება.
ასევე უნდა გაკეთდეს სხვა რამეზეც. სხვა რამეზე. ვიცი რომ აი ახალქალაქი რო ახსენე თქვენ აი ჯავახეთში. იქ რომელიღაც ბიზნესი ხო? დაიწყო კენკროვანის წარმოება. იქ მოდის ძალიან მაღალი ხარისხის კენკროვანი. ისე ტემპერატურული რეჟიმი, კრიზისი ხელა ხამიცი. ესიც ისოს აი დაბრუნდეს. მე სხვა რამეზეც. არა ეს არის. ის იმათ უნდა გავაკეთო. არა, ხო, მოგავრიში მე მაგათ თალბატონი ის უსმობარო, ბატონობთან გასე გავიგე რომ აი ზუსტად ის რომ სახელმწიფო მადგა ლაბორატორია შექმნა, გზა გაუცნა იმ თავის გატანას, აი ამას გულისხმობდა ასეთ რამს. ლაბორატორია, კი ბატონო, მაგრამ მე რომ მე სახელმწიფო რომ მივიდეს და მის ნაცვლად გავაკეთე, შეიძლება არ გავა. სოფელში ძალი ვერ და არ შეიძლება ჩაფრთავს ის ზუსტად ამ ციერეს და რა ვიცი მე ეცემა. შენ
შენ უნდა აწარმოებას ისეთი ანუ კონფერენციას ყურება უწევს ანუ რომ გეუბნები ხო რანაირად იმას აღწევს აი ვერანაირად რანაირად აწარმოებს რა ხასიათი შეიძლება უკეთეს აი ეგარი რა ორგანიზაცია და პატარა ორგანიზაციის იმაზე მაქვს რომელსაც დიდი ბაზარი აქვს რომელიც სოფლიო ბაზრებს აღარ აღარ ჩინელი რასაც აწარმოებს შეუაზრებს სახელმწიფო მე აკამა პრობლემა რომ აქედე ჟენგრაი უწევში ეს არა რეალურია ცოტა ისე ხარაბალობ თავისუფლებაზე დაპარაკობთ და რანაირად შევს უნდა მე სახელმწიფო უნდა შევუნდოს ხანდახან რომელიმე ორგანიზმი რო ფრიანად დიდი ორგანიზმი ამდაზიანეს რა თუ ის ორგანიზმი არის ამ ფრიანი ორგანიზმის დასნებობა და შეგოგარი რომის მე არის ის რასაც ვაწარმოებთ ჩვენ რასაც სხვა ვერ აწარმოებს ის ამ შენ ჭირდება ამისათვის ის დიდი ბაზარი ჭირდება. ამიტომ შენ და უნდა აწარმოო ის პროდუქცია, რომელზეც ყველაზე მეტი მოთხოვნილება გარი. შილი უნდა აწარმოო ყველაფერი, რაც შენთვის ჭირდება. ამიტომ არ შემოიდას არავინ ჩინეთიდან. ამიტომ აქ უნდა აწარმოო. და უნდა შეეცადო, რომ შეგამაგრდება კონკურენცია გაუწიოს ირანულ ამიტომ. იმიტომ ირანიდან შემოტანა რენტაბელური ჩინეთიდან არ არის რენტაბელური. ამიტომ ეს უნდა გააკეთო. ეხლა ვისაც აქვს შემოსავალი, ყოველთვის ბაზარში მოდის, სიროს ქართული ის არა. ხომას მაშინ სხვა ქვეყნის ბაზრები, რატო სხვა ქვეყნები რატო არ ახდენენ ამ სხვა და აი ამ გამიგა ჩინეთთან. აი მე დიდი ევროპული ქვეყნების რომლებიც არ ახლობები, მაგრამ ჩინეთთან ხო ფაქტობრივად ჩაფრანმას პოზიცია უნდა გამიგა ეკონომიკა. უბრალოდ სახელმწიფო სექტორი უნდა გავარვარო, რომელიც დაიწყო. უბრალოდ დიდი ეს მიზანი საფასურში გადაგვიდეს. ეს ნიადაგი გამოსადეგია, იმიტომ ყველა კულტურა ჭირდება სპეციფიკური
ზოგს მჟავეი ზოგს ხოდა ბაია ეს უნდა გააკეთოს სახელმწიფო ეს უნდა გააკეთოს სახელმწიფო და არა ის რომ ეთახმები კი ძალით ამუშავოს ვიცი ეთახმები აი სახე დახმარება სახელმწიფო ამაზე საუბრობ ჩვენ ზუსტად არა მიჩვენე სახელმწიფო და ხალხი მე ფასს ახორებს და დაგვიერები მოსულები. კიდევ და კიდევ მადლობა რომ მოხდით, გამიჩინეთ ეს სისტემა მე. ვაუ, ოქტომბერს გერი სამშაბათს. შემოხარდები. მადლობა.